ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტუნარიანი. ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველთვის ბოლო ხუთშაბათს 16 საათსა და 16 წუთზე. მოგესალმებით რადიო ათინათის პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ გადაცემა ევროპერსპექტივას. მე შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ გვიყუროთ Facebook Live-ითაც რადიო ათინათის Facebook გვერდზე. მე გადაცემის წამყვანი სალომე ფაცეცია ვარ. გადაცემა ევროპერსპექტივა. გადაცემა მომზადებულია პროექტის რუსეთისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების მხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის მეღვინე ჩხოროწყუდან, ასევე კოლხური ვაზისა და ღვინის ასოციაციის ხელმძღვანელი თავმჯდომარე მიხეილ ცირდავა, რომელიც უძველესი და იშვიათი ვაზის ჯიშების გამოყვანითაა დაინტერესებული და დაკავებული სხვა თავის საქმიანობასთან ერთად. მოგესალმებით მიხეილ, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, მონაწილეობისთვის და დავიწყოთ. კი ბატონო. დაბატონო მიშა, დავიწყოთ თქვენი საქმიანობით. საიდან გაგიჩნდათ ეს იდეა? მოდი ბოლოდან დავიწყოთ, მეგრულ იშვიათ მეგრულ ჯიშებზე, რომ აი ამ სწორედ ამ კოლხურ ჯიშებზე გაგემახვილებინათ ყურადღება. ეს იდეა საიდან წამოვიდა? მოგესალმებით, მინდა წინასწარ მოგილოცოთ შობა ახალი წელი, მრავალდასწრებოდეთ და ის ენერგეტიკა, რაც მოაქვს ამ დღესასწაულებს და ის სიხარული, რითაც ვიბრირებს ადამიანთა ემოციები, გადადებოდეს სრულიად საქართველოს და მსოფლიოს, რითაც ჩვენ კიდე უფრო მეტად ალბათ ადამიანური ურთიერთობების ჭრილში წინ წავიწევთ და საერთოდ ზოგადად ის მეღვინეობაც და ის საქმიანობებიც, რაც პირდაპირ უკავშირდება ზოგადად ჩვენს იდენტობას, დაკავშირებულია სწორედაც აი ასეთ მისტიკურ რაღაცებთან. ეხლა ჩემს შემთხვევას რაც შეეხება, თუ საიდან დავინტერესდი, ჩემში ცოტა ფილოსოფიურ წიაღსვლას გავაკეთებ, ინტერესი გამიჩნდა. ეს იყო ერთგვარი გამოძახილი იმ სიმბოლოსი, რაც ჩემში შინაგანად ყოველთვის იყო განივთული. უბრალოდ ამის, ასე ვთქვათ, გაცნობიერებას დაჭერდა ძალიან დიდი ხანი, რომ შეეძინა ის სიცხადე, რაც შემდგომ პრაქტიკაში რეალიზდებოდა. და ბავშვობიდან მახსოვს ხოლმე, რომ აი სტუდენტობის პერიოდს გავიხსენებ, როდესაც მე სასულიერო სემინარიაშიც სწავლობდი და იყო გალობის ესეთი გაკვეთილები და ყველაზე რთული საგალობელი იმ სხვა დანარჩენ შორის, რომელიც შენ ხარ ვენახით არის ცნობილი და ჩვენმა მაყურებელმა იცის ამის შესახებ. კი ბატონო. ჩემთვის აღმოჩნდა უფრო ადვილი, ვიდრე სხვა ყველა დანარჩენი, რომელიც იყო შედარებით იული და მარტივი შესასწავლი. ეს კიდევ მეტყველებდა, მაშინ არ მქონდა ახლა გაცნობიერებული ჩემი მომავალი საქმიანობის სფერო, მაგრამ აღმოჩნდა ისე, რომ სწორედ მე ვენახეობა გახდა ჩემი, ესე იგი, საქმიანობის ხო არეალი და ახლა ამას ხელმძღვანელობ სამეგრელოში და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი გამოიღებს ძალიან კარგ შედეგებს, იმიტომ რომ ვიცი, რახან ადამიანი გადართული ხარ მთელი შენი არსები და ეს არის შენი სიმბოლო, რომელიც განივთულია. ცხადია, რომ ეს პრაქტიკაში რეალიზდება ისე, როგორ საჭიროა. ეს შესავლის სახით და კი ბატონო. კი ბატონო. მაშინ ახლა მოგვიყავით უშუალოდ აი ამ საქმიანობაზე, როგორ გამოყავთ ეს მეგრული ჯიში, რამდენი ხანია რაც ეს დაიწყეთ და მეთოდებს ის შესახებ, რომ ვისაუბროთ. კი ბატონო, აი 3 წლის წინ დავიწყე მოძიება ამ იშვიათი ენდემური მეგრული ვაზის ჯიშების. მე კარგად დავდიოდი და ყველა იმ ადამიანს, ვისაც სავარაუდოდ შეიძლებოდა ქონოდა ესა თუ ის ჯიში, ვეკითხებოდი და ძირითადი აქცენტი მაინც ჰქონდა გამახვილებული ჭვიტილურზე და კოლოზე, იმიტომ რომ მოიხსენებათ ამპელოგრაფიაში სწორედ ამ ჯიშებზე, ანუ ჭვიტილურზე უფრო მეტად მოგვეპოვება თქვათ ინფორმაცია, ვიდრე თქვათ ყველა სხვა დანარჩენზე. ხა ოჯალეზე არა მაქვს საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ოჯალეში ასე თუ ისე უკვე კონვერტირებულია. წინა საუკუნეში მოხდა ამის ძალიან თქვათ სტორი მენეჯმენტით მისი გაპოპულარობა, მაგრამ ხა ჩვენ რო თქვათ ეს არის საკმარისი პირობა თქვათ ოჯალეს სოფლიო ისნობს, ეს არ არის, ამიტომ ჩვენ უახლოეს მომავალში, როდესაც გვექნება პრეზენტაცია და სხვა შორის ვაპირებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში,
ამის ანუ მეგრული კულტურის ზოგადად კოლხური კულტურის პოზიციონირების ესე ვთქვათ ერთგვარი გავაკეთოთ ღონიძიება და იქ აუცილებლად ამ უშუათეს ჭვიტილურთან და კოლოშთან ერთად იქნება ოჯალეშიც. იმიტომ რომ კი ბატონო შეიძლება იქ ოჯალეშის რეალიზაციაც ხდება და ასე შემდეგ, მაგრამ ანუ ცნობადობის თვალსაზრისით და ანუ კულტურული რაკურსითაც ჩვენ შეგვიძლია უფრო მაღალ დონეზე აღწიოთ ეს ყოველივე. კი ბატონო, იცით რა მოინტერესებს ბატონო მეშაი, ჭვიტილური და კოლოში გასაგებია თქვენ მოახერხეთ ამ ორი ჯიშის მოპოვება, ასე ვთქვათ. არა მარტო ორი, სხვა ჯიშებიც არის. ეს რომ მოგვიყვეთ და რომლის არის რთულად, აი რთული, რთულად ვთქვათ რომელთან იყოს. აი მაგალითად ჩეში არსებობს ესეთი მეგრული ჯიში, რომელსაც მე პირადად ჯერჯერობით ვერ მივაკვლია, იმიტომ რომ ჩემი საქმიანობის სფერო თავისთავად ცხადია, მე დავიწყე ამ ორი ძირითადი ჯიშით. თუმცა ყველა სხვა დანარჩენ ჯიშებსაც ვეძებდი, მაგრამ ის ჯიშები ჯერჯერობით ვერ მივაკვლია, მე თანამშრომლობ ცხადია სოფლის მეურნეობის სამინისტროს კვლევით ცენტრთან, რომელიც ჯიღაურაშია, სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. ჯიღაურას ბაზაზე მოგეხსენებათ, რომ არის ის ჯიშები, რომელიც დაბრუნდა უცხოეთიდან. და ეს საკოლექციო ნაკვეთი უახლოეს მომავალში მინდა გითხრათ, რომ მოემსახურება სამეგრელოს იმ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა მიეცეს ადამიანებს ამ ვაზი ჯიშების წვდომის და მიღების, მიუხედავად იმისა, რომ ეს ჯიშები არის მუტაცია განცდილი, მე გეუბნებით სწორედ იქ მოღვაწე და მომუშავე მეცნიერების რეკომენდაციებს, რომ ძალიან კარგია ეს გაკეთდა, მაგრამ უკეთესია რომ ადგილობრივ ნიადაგზე ჩვენ მოვიძიოთ ის ჯიშები, რადგან მათ არ აქვს სახეცვლილება მიღებული და მუტაცია განცდილი და ჩემი შეკითხვა იყო ესეთი, რომ აი ვთქვათ, ჩვენ თუ დავაბრუნებთ ამ ჯიშებს თავის ისტორიულ ნიადაგზე, შეიძლება ვთქვათ, ის ჯიშები გაუტოლდეს ვთქვათ თავისი ასე ვთქვათ მონაცემებით ჩვენს მიერ მოძიებულ ჯიშებს და ეს არის წარმოუდგენელი. ის შეიძლება მან შეიძლება კიდე სახე იცვალოს, თუმცა ის იდენტური ვერ იქნება იმისი, რაც სამეგრელოს ტერიტორიაზე იქნება მოპოვებული. ამიტომ ეს ალტერნატივა ყოველთვის იარსებებს და ამას ჩვენ თავისთავად დროთა განმავლობაში კიდევ უფრო მეტად გაუწევთ აფიშირებას და ამის ანუ ცნობადობის თვალსაზრისით ეს პრობლემატიკა არ იქნება და ეს ალტერნატივა თავის გზას იპოვის. ანუ მე მინდა ვთქვა, რომ ამის გამრავლება, ანუ საძირეზე დამყნობა და მე ამ კვირტების საძირეზე დამყნობა და მისი კულტივაცია და გამრავლება თავისთავად ცხადია იქნება შემდგომ იმ ადამიანების ვთქვათ სურვილების და მიხედვით გავრცელების შესაძლებლობის ერთგვარი შექმნა, რომ ეს ალტერნატივაც არსებობდეს იმ დახმარებასთან ერთად, რასაც ჩვენ სამეცნიერო კვლევითი ცენტრი უახლოეს მომავალში გაგვიწევს ამ მიმართულებით. ბატონო მეშა, თქვენ საუბრობდით ერთ-ერთ ჯიშზე, რომლის მოძიებას ჯერჯერობით ვერ ახერხებთ. კიდევ თუ არის ესეთი ჯიშები და თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენი ჯიში არის ესეთი? ბატონო, ამპილოგრაფიაში აღწერილია, ცხადია 64 მეგრულ ჯიშზე იქ საუბარი, 64-დან რამოდენიმე არის ცხეთაში, ანუ ჯიღაურას საკოლექციო ნაკვეთში და ჩვენს მიერ მოძიებული ეს ჭვიტილური და კოლოშიც და ამავე დროს ეგურზგურიც არ არსებობს ესეთი, რომელიც იქაც პრობლემა არის, ანუ ჯიღაურაში ამ ჯიშის, ვთქვათ, ამ ჯიშისგან დაწურული ღვინის დეგუსტაცია და ასე შემდეგ, თუმცა ჩვენ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ მოხდეს ამის პოპულარიზაცია, იმიტომ რომ მე ეხა ვისაც გავასინჯებ, ვთქვათ, ძალიან ცოტა რაოდენობით იყო, მაგრამ ეს აღმოჩნდა აბსოლუტურად საკმარისი პირობა იმისთვის, რომ ძალიან დადებითი შეფასებები მოგესმინა ჩვენ ამ ღვინოსთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში, როგორც საფრანგეთში, ანუ ვაზის ჯიშთან პირდაპირ ბმაშია ღვინო, ამიტომ ვამბობ, რომ ღვინო ეს გულისხმობს თავისთავად ვაზის ჯიშის სახელწოდებას. გემონურთვისებებზე მინდა და მეკითხა, თქვენ რომელს გამოარჩევდით გემონურთვისებებით იმ ჯიშებიდან, რომელიც უკვე მოძიებულია და გაშენებული? ანუ გემონურთვისებებთან დაკავშირებით მხოლოდ შემიძლია გითხრათ, რომ ყველა მიცის, აი ვაინ ექსპლორერები, ანუ დისკავერი ჯგუფი, როცა ჩამოვიდა საქართველოში, მათ სწორედ ეს ორი ჯიში გამოარჩიეს ყველა სხვა ჯიშთან, ხო, ჯიშებთან შედარებით და
ну, საქართველოს პოზიციონირება საფრანგეთის მხრიდან, ეს იყო მათი ოფიციალური, თქვათ, აქცენტი, მოხდა სწორედ ამ მეგრული ჯიშებით. ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ მოექცევა უახლოეს მომავალში ეს ჯიშები. ამიტომ ვამბობ, რომ მე ხა პირადად ჩემი მხრიდან და ჩემი მეგობრების დახმარებით გავაკეთებ ყველაფერს იმისათვის, რომ ამის პოპულარიზაცია მოხდეს და კიდევ უფრო გაიზარდოს ცნობადობა ამ ორჯიშზე. აგრეთვე ეგურძგურზე როცა საუბარი მაქვს, აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ ყველა სხვა დანარჩენი ის ჯიშები, რომელიც ჩვენს მიერ იქნება მოძიებული, თავისთავად ცხადია, ეს პოვებს ასახვას იმ რეკლამებთან დაკავშირებით, რაც ამათ ამ ჯიშებს ეკუთვნით, ისედაც ეკუთვნით, იმიტომ რომ ამას ყველა გვიდასტურებს, როგორც სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის თანამშრომლები, სანამ უცხოელები ჩამოვიდნენ, სწორედ მე მათ დავუკავშირდი, იმიტომ რომ ძალიან ახლო ურთიერთობა მაქვს და მაქვს და ახლა დამოუკიდებლად ამას ხადია, მე არ შემწევდა იმის რესურსი, რომ თალკე დამოუკიდებლად მეკვლია და სწორედ ის ადამიანები, ვინც არიან პროფესიონალები ამ სფეროში, სწორედ მათი შეფასების შემდგომ, მაგალითად პირდაპირ შემიძლია დაგისახელოთ, მევენახეობა მეღვინეობის სამსახურის ხელმძღვანელი საქართველოში, სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის კვლევითი ცენტრის ამ მიმართულების ხელმძღვანელი დავით ჩიჩუას რეკომენდაციის შემდგომ მოხდა სწორედ, ვთქვათ, ასე ვთქვათ, უფრო მოტივაცია გამეზარდა, რომ ეს ადამიანები ჩამომეყვანა და ასე ვთქვათ, ამის დეგუსტაცია მოიხდინა, თუმცა ამპელოგრაფიაში არ გვაკლია ჩვენ, ასე ვთქვათ, დიდი რამბები და დადებითი შეფასება. აი, იცით რა მაინტერესებს, აი რა გამოარჩევს აი ამ ჯიშებს სხვა, ვთქვათ, ქართული ჯიშებისგან, თუნდაც რითი არის განსაკუთრებული? აი, ზუსტად, აი თქვენ გემურთვისებებზე გამახვილეთ ამაცინათ ყურადღება და მე ესე ამომწორავად ვერ გაგეცით პასუხი, იმიტომ რომ მე არც სომელიე ვარ და არც ვთქვათ მეღვინე არ ნიშნავს იმას, რომ შენ შეიძლება პროფესიონალურად დაახასიათო და დაასახელო ეს ღვინო. თან საკუთარ ღვინოზე ხა ესე მაღალი რეესტრიდან საუბარი ცოტა უხერხულია, თუმცა ეხა მეორე შეკითხვის პასუხად გეტყოდით, რომ პირველ შეკითხვასთან ბმაშია ეს ყველაფერი და ისინი ამბობენ, რომ ეს არის ისეთი გემურთვისებების მატარებელი ღვინოები, რომელიც არც ერთ სხვა დანარჩენს არ გავს. ჩვენ შეიძლება რაღაცნაირი შედარებები გაგვეკეთებინა, ეს არის მათი სიტყვები, ფრანგების, ასევე იტალიელების, რომ გავკეთებინა რაღაცნაირი ბმა, შედარება, მაგრამ ეს ისეთი ინდივიდუალური და ისეთი უნიკალური რამ გახლავთ, რომ ძალიან ძნელია, რომ ამისი ანალოგი მოიძებნოს. მაგალითად, კოლოზე მახსოვს, რომ ესეთი რაღაცა ითქვა, ყვავილოვანი არომატები, რომელიც დამახასიათებელია ძირითადად მაინც უფრო თეთრი ღვინოებისთვის, და ჩვენ ფაქტიურად არ ხვდება მსგავსი რაღაცა, ეს ნახეთ ჩვენ კოლოში. და ნუ, რა ვიცი, ეს ყველაფერი კიდე უფრო მეტად პოვებს, ანუ სხვადასხვა სომელიების, სხვადასხვა ღვინის სპეციალისტების ჩართვა ამ მიმართულებით არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ არ უნდა დავეყოთ ერთ რომელიმე კონკრეტულ მასტერ ან რომელიმე ესეთ პროფესიონალს, ჩვენ უნდა გქონდეს ძალიან, ესე ვთქვათ, ფართო, რა თქმა უნდა, ესე ფართო გქონდეს, ფართოდ უნდა გავშალოთ ეს თემა და ამას ყველაფერს. აი, თქვენ მოდმეთ საუბრობთ აი ზუსტად ამ სამომავლო, ვთქვათ, გეგმებზე ამასთან დაკავშირებით. აი, მინდა გკითხოთ, რამდენად პერსპექტიული არის თქვენი აზრით ეს მიმართულება, რასაც ახლა თქვენ მიხვევით? ცხადია, პერსპექტივასთან დაკავშირებით თავიდან ყველა სკეპტიკურად იყო განწყობილი 3 წლის წინ, რომ დაიწყე ამ ჯიშების მოძიება. ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ სამეგრელოში ძალიან დაბალია ცნობიერება ამ მიმართულებით. მაგრამ დღესავით ნათელია ყველასათვის იმ წარმატებების შემდეგ, როდესაც დაიწერა ყველა, ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი და წამყვან ჟურნალ-გაზეთებში, უცხოეთში გამოქვეყნდა ამის შესახებ ინფორმაცია და ცხადია, შემდგომ ის ადამიანები, რომლებიც სამეგრელოსთან არიან დაკავშირებული და სამწუხაროდ მათ თუ საბედნიეროდ ეს მათი არჩევანია, უწევთ უცხოეთში ყოფნა და მინდა აღნიშნო, რომ საქართველოში იმდენად მოვცდით ჩვენ ამ საკუთარ იდენტობას და იმ ფესვებს, რითაც ჩვენ შეგვიძლია, რა თქმა უნდა, კრეატიულად განვავითაროთ და ჩავეწეროთ თანამედროვე განვითარებული და ცივილიზებული მსოფლიოს რუქაში, რომ ის ადამიანები, რომლებიც საზღვარგარეთ არიან გასულები და უკვე დიდი ინფორმაცია აქვს და ასე ვთქვათ, ცხოვრების განვითარების ტემპს უფრო უკეთესად იცნობენ, ისინი უფრო არიან გამოხმაურებულები ამ მეღვინეობასთან დაკავშირებით. აქ ძალიან ძნელია, რომ ის ფსიქოლოგია გარდატეხო, რასაც ნიშნავს, აი, უმედობის განს და რაღაცა, მაგრამ აი პირადად ჩემთან, ვისაც აქ
თქვათ კონტაქტი, როდესაც კომუნიკაცია, როდესაც შეერდება ეს როგორც ტელევიზიით, ასევე თქვათ დღესაც რო რადიოში ვარ, უამრავი ადამიანი გვისმენს, ეს იძლება იმის იმედს, რომ ამ ადამიანებს დაუბრუნდეთ თვით შეგნება თეთრ წმენა, მაგრამ წმენა ერთია და საქმე მეორე, თუმცა წმენით მოვიდა ეს ყველაფერი, თავდაპირველი ნაბიჯები სწორედ დაკავშირებული იყო იმ ენთუზიაზმთან, ამ უანგარობასთან, რამაც დღევანდელ დღემდე მოგვიყვანა და დღეს უამრავი ადამიანი ამით დაინტერესებული. მე მაგალითად საკუთარ ყველანაირ რესურსს ვიყენებ, რომ ეს იგივე სამთავრობო დონეზე იქნება, ვთქვათ, თუ ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან კონდეს წვდომა და ესე იგი ეს ინფორმაცია მივიტანო და ამის შესახებ მათ მივაწოდო ინფორმაცია. Да, მინდა გითხრათ, რომ გამოხმაურება ნამდვილად არის. ჩვენ უახლოეს მომავალში გავაჟღერებთ ამის შესახებ. ძალიან საინტერესო შეხვედრები გამართა. მე 2 წელიწადია სოფლის მეურნეობის სამინისტროში ძალიან მაღალ დონეზე ვმართავ შეხვედრებს, ასევე პრემიერ-მინისტრთანაც ხონდა ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი, ვიცე-პრემიერთანაც, რომელიც ძალიან ერკვევა ხოთაშორის მეღვინეობაში და ასევე სამეგრელოს გუბერნატორთან ახალ სამეგრელოზე საუბარი, მას თვითონ აქვს ეს მიმართულება და გარკვეულია მსგავს საკითხებში, ანუ მისი წარსული ბიზნეს საქმიანობა სწორედ დაკავშირებული იყო ერთ-ერთი ამ მეღვინეობასთან და ერთეულად გასახარია ისეთი რაღაცა, მე დიდი რამბებს არ ყვები ზოგადად ვარ აპოლიტიკური ადამიანი, მაგრამ როდესაც ხდება ინტერესთა თანხვედრა, ესეთი მსგავსი სახის კომუნიკაციები და ინტერესთა გადაკვეთა, ცხადია, რომ ეს არ შეიძლება ჩვენ ასე ვთქვათ შეფასების გარეშე დავტო და ყურადღების მიღვა. ტურიზმის მიმართულებითაც საინტერესო იქნება. რა თქმა უნდა, ტურიზმი პირდაპირ კავშირშია ამ ყველაფერთან და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი გასტრონომიული კულტურა, ჩვენი რეპრეზენტაბელურობა ან მეღვინეობის მიმართულებით თავისთავში მოიცავს კულინარიასაც, იმიტომ რომ ყველა ესეთი სახის ღვინოები ვერ გავა ექსპორტზე. ჩვენ ვიცით, რომ ვერ გავა, რატომ? კი გავა, იმიტომ რომ მოთხოვნა ძალიან მაღალი იქნება და ამას არანაირი, რა თქმა უნდა, არანაირი პრობლემა არ გვექნება ჩვენ ექსპორტზე გატანას თუ გეგმავთ, ვაპირებთ აი ამ ჯიშებისგან დაწყებული ღვინის. რა თქმა უნდა, ექსპორტზე აუცილებლად უნდა გავიდეს, უბრალოდ ჩვენ ეხა იმ მოცულობების და იმ რაოდენობის არ იმ რაოდენობის არც ვენახი გაგვაჩინა და შესაბამისად ღვინო არა გვაქვს, რომ წინასწარ ამაზე ვიფიქრო, თუმცა ამაზე არანაირი პრობლემა არ არის მისი მაღალი ხარისხიდან გამომდინარე და სწორედ ეხლა ჩემი აქტივობები პირადად უახლოეს მომავალში შეერთებულ შტატებში ვაპირებ ვაშინგტონში ამის პოზიციონირებას, როგორც მოგახსენეთ შემდგომ ევროპაშიც იქნება ამის შესახებ, ძალიან მცირე ძიმიზერული რაოდენობით მაქვს ეს ღვინოები დაყენებული, მაგრამ საკმარისი პირობაა იმისათვის, რომ მე ამაყად წავსდგე ამ ადამიანების წინაშე და ჩვენ როცა გვექნება მოცულობები გარკვეული რაოდენობის ღვინოების სახით, ეს ცნობადობა წაგოშველება იმაზე, რომ აი ეს ადამიანები უკვე საკუთარ სახლში, ანუ საქართველოში დავპატიჟოთ და ექსპორტამდე გავაცნოთ ანუ ჩვენი თამდები კულტურა, იგივე კულინარიის სახით და ეს აგროტურისტა პირდაპირ არის მიბმული, ხო? ანუ საოჯახო სასტუმროებთან, ვთქვათ, სასტუმროებთან, საოჯახო სასტუმროების მიღმა, იმიტომ რომ ეხლა ინდუსტრია ასე თუ ისე უკვე გახდა მეორე ხარისხოვანი, წინაპლანზე წამოიწია საშუალო და მცირე მარნების დამზადებულმა პროდუქტმა ღვინის სახით და მოგეხსენებათ, რომ სოფლიოში არის ძალიან დიდი ინტერესი საქართველოს მიმართ და ეს ყველაფერი კომპლექსში ჩვენ მოგცემს ძალიან დიდ შედეგებს. ამაში მე აბსოლუტურად ვარ დარწმუნებული. კონკურენციას გაუწევს სხვა, ასე ვთქვათ. ცხადია, ჩვენ კონკურენციას ჩვენ ახლა მოცულობებით რომელიმე ბაზარს, ვთქვათ, ხო, უცხოურ ბაზარს დავიპყრობთ ან რაღაცა, ესეთი საქართველოს ჯერ ესეთი პატარა, ძალიან პატარა ქვეყანა ჩვენ მიწიანი ვართ და ჩვენ ვერ დავაკმაყოფილებთ ინდუსტრიის მიმართულებით ვერცერთ მიმართულებას მოთხოვნის თვალსაზრისით სოფლიოში, მაგრამ ჩვენი ნიშა არის მრავალფეროვნება და უიშვიათ ესე ღვინოები და მაღალი ხარისხი. აი ამით ჩვენ რა თქმა უნდა ყველა სხვა დანარჩენ ჩამოვიტოვებთ, იმიტომ რომ საქართველოს მოგეხსენებათ მეღვინეობა მევენახეობის სამშობლოდ, ანუ ეს სამშობლო ცოტა ესეთი პოეტური გამონათქვა მე, მაგრამ აღიარეს. კი ბატონო. ხო, ნუ ესეთი დამოკიდებულება არის და დიდი ინტერესი არის საქართველოს მიმართ გაჩენილი და ჩვენ ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად უნდა გამოვიყენოთ და გამოვიყენებთ კიდევაც. ძალიან დიდი დახმარებების იმედი მაქვს მე პირადად, იგივე სახელმწიფოს მხრიდან იყო ამის შესახებ, როგორც მოგახსენეთ საუბარი და
სულ რამოდენიმე წელიწადში, ალბათ 1-5 წელი დაგვჭირდება ჩვენ იმისთვის, რომ ანუ სამეგრელო, არა მარტო საქართველოს მასშტაბით, ანუ მსოფლიო მასშტაბითაც იყოს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, destination place, რაღაც ისეთი ლოკაცია, სადაც ეს სადაც იქნება შატოები, ასე ვთქვათ, მცირე მარნები და იშვიათი ღვინოებით, ჩვენ შეგვიძლია სამეგრელოს და ეს კოლხური კულტურის პოზიციონირება მოახდინოთ ძალიან მაღალ დონეზე მსოფლიოში და ამის იმედი მაქვს და გავაკეთებთ ამისთვის ყველაფერს დარწმუნებული ვარ. ბატონო, მაშა თქვენ მოგვიტანეთ. კი ბატონო. აი როგორ საუბრათ მრაყოლებელს და მსმენელს რო ავსვათ ეს ქანდაკება, აი რა. კი ბატონო, აი ეს ამ ქანდაკებაზე მინდოდა მეთქვა, ჩამერთო ასე ვთქვათ საუბარში. ეს გახლავთ ბრინჯაოს ქანდაკება, რომელიც აი მსგავსი სტატუეტკა პატარა აღმოჩენილია ცაიშთან, ანუ ზუგდიდან ახლოს ცაიში. და ეს გახლავთ ქალბატონი, რომელსაც თქვენ ხედავთ, რომ ცალხელში, ერთხელში უკავია ღვინისავსი თასი, ხოლო მეორეში ყრმა პატარა, რომელიც მიხუტებულია, ანუ მეზუზური დედა ფაქტიურად ღვინის ღირსებას უყობს, ესე იგი ყურადღებას და ეს ერთგვარი გამოძახილია იმისთვის, რომ თუ რა მაღალ დონეზე იყო ჩვენში, ესე იგი სტუმართმოყვარეობა, ღვინის კულტურა. და მინდა გითხრათ, რომ ეს ძეგლი, რომელიც არის აღმოჩენილი ცაიში, თარიღდება ძველ წელთაღრიცხვით მე-17 საუკუნეებით. ეს ერთ, ანუ 1000 წლით ფაქტიურად უსწრებს იმ ძეგლს, რომელიც დღეს რომლითაც ხდება როგორც მეღვინეობის სამშობლოსი საქართველოს პოზიციონირება მსოფლიოში, ეგრეთ წოდებული თამადა, რომელიც აღმოჩენილია ვანის გათხრებში, ისიც კოლხურია, ასე ვთქვათ, მაგრამ მე მინდა რომ აი ეს ქანდაკება იქცეს ასე ვთქვათ სავიზიტო ბარათად სამეგრელოსი და ნუ ზოგადად კოლხეთის მსგავსი ძეგლი ჩვენ შვალაშორის დავადგმევინეთ ზუგდიდში, დადიანების ეზოში, მაგრამ სამწუხაროდ დააზიანეს და უახლოეს მომავალში გუბერნატორთანაც იყო ამასთან დაკავშირებით საუბარი და შვალაშორის ძალიან სწრაფი რეაგირება მოყვა ამ ყოველივეს და ჩვენ რამოდენიმე უახლოეს მომავალში ამას აღვადგენთ. და ამ ძეგლს კიდე რაც შეეხება, ჩვენ კომუნიკაცია გვქონდა სოფლიო ცივილიზაციათა ცენტრთან და მათ მოიწონეს ეს იდეა, რომ მუდმივმოქმედ ექსპოზიციად დადგმული იყოს სწორედ ეს ძეგლი ბორდოში, საფრანგეთში და მე აუცილებლად ამ ძეგლს ჩავიტან. ეს ძეგლი იყო ჩემი ინდივიდუალური შეკვეთა, რაც იმის მერე რაც დაზიანდა ზუგდიდში არსებული დიდი ძეგლი და მე აი ეს მინდა, რომ ესე იგი მსოფლიო ცივილიზაციათა ცენტრში იყოს, აი შესასვლელში თქვენ მოგეხსენებათ, რომ დადგეს ქვევრი და შიგნით ჩვენი ესე ვთქვათ სიამაყის ერთგვარი პატარა წერტილი გაჩნდება კიდევ მსოფლიოში ამ სახით. ძალიან კარგი იქნება ნამდვილად, წარმატებებს გისურვებთ ბატონო მიშა, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გილოცავთ რადიო ათენის სახელით თქვენს და მაყურებელთა წინასწარმეტყველება ახალ წელს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იყო მიხეილ ცირდავა, ჩხოროწყუდან მეღვინე, რომელიც ასევე არის კოლხური ვაზისა და ღვინის ასოციაციის თავმჯდომარე. თქვენ კი უყურებდით და უსმენდით გადაცემა ევროპერსპექტივას, რომელიც მომზადებულია პროექტის სურსათისა და სოფლის მეურნეობის დარგში მცირე და საშუალო ბიზნესის საწარმოების ხარდამჭერი ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს ორგანიზაციათა კოალიცია, საქართველოს ფერმერთა ასოციაცია, ეკონომიკის საერთაშორისო სკოლა, სამოქალაქო განვითარების სააგენტო, ექსპორტის განვითარების ასოციაცია და რადიო ათინათი. პროექტი ევროკავშირის მიერ არის დაფინანსებული. მე გადაცემის წამყვანი სალომე ფაცაცია ვარ, მომავალ შეხვედრამდე. გაგავზენდებით. ახალი შესაძლებლობები ფერმერებისა და სოფლის მეურნეობის პროდუქტების მწარმოებელთათვის. დიალოგი ექსპერტებთან, მეწარმეებთან, ხელისუფლებასთან. რა სტანდარტებია ევროპულ ბაზარზე და როგორ გავხადოთ ქართული პროდუქტი კონკურენტულ არეალში? ვიმსჯელოთ ერთად რადიო ათინათის გადაცემაში ევროპერსპექტივა. ყოველთვის ბოლო ხუთშაბათს 16:00-დან 16:00-მდე.